ყოფილი. ჩვენი დავალება არის ძალიან მარტივი. უბრალოდ უნდა მიულოცოთ ბავშვებს სკოლის დასრულება, უნდა თქვათ ეგრეთ წოდებული სადღეგრძელო. ოღონდ, რა შეიძლება გრძელი სადღეგრძელო და რატომ? ეკრანზე გამოჩნდება სხვადასხვა სიტყვა, რომელიც აბსოლუტურად არანაირ კავშირში არ არის სადღეგრძელოსთან. თქვენი დავალება არის ეს სიტყვები ისე უსტატურად ჩასვათ სადღეგრძელოში, რომ სადღეგრძელოს ლოგიკური მნიშვნელობა არ დაიღვეს. მაგალითად, გილოცავ ბავშვებს სკოლის დამთავრებას, ისურვებ წისვლას, წარმატებას და ამ დროს უეცრად გამოჩნდა ეკრანზე სიტყვა წერია ანური. ამასაც უყურებ და ბავშვებსაც ხა ისევე დადგენ. Да, გამოჩნდა სიტყვა აგური. გისურვებთ, რომ აგური არ მოგხვედროდეთ თავში. შემდეგ ისევ თქვენი სიტყვებით გააგრძელებთ, ანუ უკვე მაგალითად გისურვებთ იყო ჩააბაროთ, ასე შემდეგ რაც გისურვებთ და მე ის ამ სიტყვებს თქვენ არ დაელოდეთ. სიტყვები თავისი გამოჩნდება სხვადასხვა სადღეგრძელოში. სულ 10 სიტყვა შეგხვდებათ და ესაგეთ რომ სახალისოც იყოს და ისე ჩასვათ სადღეგრძელოში სიტყვები, რომ ცოტა ლოგიკურობა არ დაიქმნას. დაამარტივია. დავიწყოთ. თქვენ თქვენ დაიწყეთ თქვენი სიტყვებით საუბარი, ჩვეულებრივი სადღეგრძელო და ეკრანზე გამოჩნდება სიტყვები. ბავშვებო, ყურადღებით. ანუ ყურეთ ერთადერთი ამბავი არის ესო? Hey. Hey. კიდე არ საუბარია? Hey. One. Hey. კიდე. Hey. Check. აი ესე ახლოს მიკროფონი რა თქვენი ხმა ისმამდეს? აბანაბი.